Ახალი 6 ებრუნდება პირდაპირ ეთერში 3 კილოგრამი ბრინჯი, 2 კილოგრამი ციციბურა, 2 ლიტრი ზეთი ხორბლის ფქვილი, 10 კილოგრამი მაკარონი, 5 კილოგრამი. ერთი შეფუთვა შაქარი, 5 კილოგრამი მარილი, 500 გრამი ჩაი, 100 გრამი. ეს იმ პროდუქტების შემონათვალია, რომელსაც ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი მოსახლეობა საგრებულოს გადაწყვეტილებით უფასოდ მიიღებს. Დარიგებას გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვა დაფასებს. ბათუმის საგრებულოს გადაწყვეტილებით სოციალურად დაუცველი 8500 ოჯახი ამზადებს ერთჯერადად სასურსათო ვაუჩერს მიიღებს. ეს გადაწყვეტილება საგრებულოს უმრავლესობამ ტურისტულ სეზონზე ფასების მატებით ახსნა. დღეს ბათუმის ბიუჯეტი 9 მილიონი ლარით გაიზარდა ბათუმში. Ორი ახალი მონუმენტიც დაიდგმება, თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია სად და როდის. ბიუჯეტიდან მონუმენტების დასადგმელად თანხა უკვე გამოყოფილია. Шаршан 38 миллиони вераითვისა ქალაქის ბიუჯეტმა და თუ შარშან მე კითხავს რომ შარშან არ ჭირდებოდა ამ ხალხს სასუსალო პაკეტი ეს არის მოსახლეობის მოსყიდვა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება პირდაპირ ჩვენ საკუთარ ქალაქებად და საკუთარ სეზონის დროს მაქსიმალურად ხდება ხოლმე სასუსალო პროდუქტებზე ფასების მატება ეს არის გარკვეული კომპენსაცია ეს ყველაფერი უკავშირდება საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ზუსტვირა რაიონში ფასების ზრდას შეგვიძლიათ მოიპოვოთ შესაბამისი სტატისტიკაც იგივე თუნდაც სხვა ქალაქებთან მიმართებაში იგივე იქნება თბილისი თუ ქუთაისი თუ შეადარებ ფასებს მარტივად ნახავთ რომ დაახლოებით 20-30%-იანი ფასების ზრდა არის დაფიქსირებული ქალაქ ბათუმში გამომდინარე აქედან ეს ფასების ზრდა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ყველაზე უფრო მტკივნეულად აისახება